მოგესალმებით ყველას. როგორც ისეთ ჩვენ ახალი სეზონით ვართ თქვენთან, ახალი ვიდეო რეცეპტებით, უმაგრესი რეცეპტები გვაქვს თქვენთვის მზად. და სულ ახლა ხან დაბრუნდით საბერძნეთიდან, სადაც გავიცანით ძალიან საინტერესო კერძი. უსაკა. გასწავლით მომზადებას, ძალიან ჯანსაღი კერძი გამოდის. როგორც წესი, მუსაკაცთვის არსებულ ბოსტნეულებს წვავენ, მაგრამ ჩვენ მათ ვაცხობთ ღუმელში და ეს უფრო მეტად ჯანსაღია. ფილიპი. ეს არის ერთ-ერთი პირველი ინგრედიენტი, რომელიც მიდის პირველ ფენად. ძალიან თხლად უნდა დავჭრათ ყველაფერი, ბადრიჯანი და კარტოფილიც, რომ მალი გამოცხვის. როგორც ნახეთ, ქეთომ დაჭრა 2 ცალი საშუალო ზომის კარტოფილი, ეხლა ვჭრით 1 ცალ ხავს რკალისებურად, 1 ცალი მოზრდილი ბადრიჯანი, ან 2 ცალი საშუალო, მაგრამ აი ეს შეყოფა სავსე. მოკლედ, ხავს გვაქვს ესე დაჭრა კარტოფილის დავჭერით. ახლა კარტოფილს უნდა შევურიოთ. ცოტა ზეითუნი და დავაყაროთ ხახვი. მარილი. კონდარიც უნდა მოვაყაროთ ჩვენ კარტოფილს. პირველ რიგში ღუმელში მიდის კარტოფილის ფენა. 20 წუთი უნდა შევდგათ 200 გრადუსზე დაცხრებულ ღუმელში და შემდეგ უნდა დავამატოთ ბადრიჯანი. აი, ჩვენი კარტოფილები მზად არის. ახლა უნდა დავალაგოთ ზემოდან ბადრიჯნები, რომელსაც ისევე წავუსვამთ ზეთ, ცოტა კონდარს, ცოტა მარილს და ისევ შევდგავთ ზევიდან. და შევდგავთ ისევ 20 წუთში. მოში და მანამდე ჩვენ უნდა მოვაფასოთ მუსაკას ძირითადი მასა, ხორცის მასა. ზეთიანი ტაფა დავდგით გაზზე და მე ვიჭრი ეხლა 1 ცალ საშუალო ზომის ხავს, 2 კბილ ნიორს და მიდის ტაფაზე კარგად უნდა ჩავშუშო. როდესაც ჩვენი ხახვი და ნიორი კარგად ჩაიშვება და შეყავისფერდება, ვამატებ 1 ჩაისკოპს ტომას პასტას, აუცილებლად უნდა დავამატოთ 1/2 ჩაისკოპზე დარიჩი. ბოლოს აუცილებელი ინგრედიენტი 1/2 კილო საქონლის ფარშირებული ხორცი. აი ესე გამოიყურება, არ უნდა მოაშროთ ძალიან. ჩვენ უნდა გავაკეთოთ ბეშამელის სოუსი. ბეშამელის სოუსი არ არის რთული, მაგრამ არც მარტივი არ არის, სჭირდება დიდი ყურადღება. 100 გრამი კარაქი მოვათავსოთ ქვაბში და დავიწყოთ მისი გალღობა. დავაყაროთ 100 გრამი ფქვილი და კარგად ამოვურიოთ. უნდა დავუმატოთ რძე. ჯერ ცოტას დავასხავთ, რომ კარგად შეიწოვოს. მერე ისევ ცოტას. ნელ-ნელა გადაიქცევა შენიერ ფაფისებურ მასად. გამოვიყენეთ 100 გრამი კარაქი, 100 გრამი ფქვილი და დაახლოებით 700-750 გრამი რძე. ჩვენმა ბეშამელმა უკვე დაიწყო ბუშტების ამოშვება. ეს იმას ნიშნავს, რომ უკვე კარგად შესქელდება და დავამატებთ რამოდენიმე ინგრედიენტს. პირველი ნიშნავსი არის მუსკატის კაკალი, 1/2 ჩაისკოპზე ამ რაოდენობაზე. კარგად ამოღება მარილს. ბოლოს შტრიხი დაგჭა, ბეშამელის სოუს მუსაკასთვის აუცილებლად ემატება 3 კვერცხის გული. ამ ბეშამელის სოუსთან კეთოს უნდა მოუპარო მე 2 კოვზი. ეს უნდა გადაურიოთ ჩვენს ხორცის მასას, ხეთ როგორ გამოიყურება ბეშამელთან ერთად. როა დავიწყოთ ჩვენი მუსაკას აწყობა. ის გადაგვჭირა რომ 20-30 წუთით შევაბრუნოთ ღუმელში. ისე 200 გრადუსზე. და ეს არაჩვეულები კერძინი ვირთვათ. ადამიანებო და მეგობრებო. ჩემი ბრალი ავაღიარე. ამ ბიჭმა სინესა შეჭამა ჩვენი ვიდეოს ეს გამზადებული. მე არ ვიცოდი რომ ამას და დაესწრი 1/2 საათიდან 1 საათამდე და ალდექი და მოუჭერი და არ შეჭამა და მარე შეჭამე. და ჩვენ მშვენიერ მუსაკას აგია ერთი დიდი ნაჭერი. ნახეთ რა ლამაზი ფენებია. ამ მუსაკას როცა მომზადებთ თქვენს მეგობრებს ნამდვილად აღაფრთოვანებ და ლაზანიანზე არაფრით ნაკლები არ არის. ხო და აუცილებლად უნდა დაასაბსკრაიბოთ, ასე ვთქვათ, გამოიწეროთ ჩვენი არხი რომ უამრავი რეცეპტი
سواك إذا جمرير رياضة سبيقات زاليان سامي أوري إرتي سيكتيلي يا هم إنجريدينت الخلاص في زاليان وتشنور جيموس زيس أيام كيرتسران زاليان مغاريا بيدي مغلوبة بيزرزا أيك تاك لكي تاك تشويني قردي غامو إيتسيريت